ახლა კი პუტინის ის განცხადება, რომელსაც საგარეო უწყება გამოეხმაურა 2008 წლის აგვისტოში მოქმედების გეგმა რუსეთს ჯერ კიდევ 2006 წელს ქონდა შემუშავებული. განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა რუსი ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის პასუხად. პუტინმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ რუსი სამხედროები სწორედ ამ გეგმის მიხედვით მოქმედებდნენ და გეგმის ფარგლებში ხდებოდა როგორც ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები. კომენტარი ცხინვალში ჩასულმა რუსეთის პრემიერმა დიმიტრი მედოდევმაც გააკეთა და თქვა, რომ გადაწყვეტილების მიღება არც თუ იული იყო. План был и, по-моему, это не секрет. გეგმა იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ განმაცხადე. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დავამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხრეთ რუსეთის ფორმირებები. უშუალოდ ვიტყვით, ჩვენი სამხედრო სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ ეს მეტნაკლებად აზრს მოკლებული იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხი საჭირონი გახდნენ, რადგან ვაშკაცურად იბრძოდნენ თავიანთი სამშობლოს დასაცავად. ამ გეგმის ფარგლებში მოხდა ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები.